მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე და თქვენთვის გაიშლება კლასიკური ტარო რაიდერ ვეითი. ასე თემაზე, როგორ ხედავს ტარო ადამიანებს, რომლებიც თქვენს გვერდით ტრიალებენ. მათი ჩანაფიქრი, მათი გულწრფელობა. ტარო გაიშლება 8 პოზიციად. Ასე რომ დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მეყურეთ მის მინეთ, შეიძლება თქვენი თავი ამოიცნოთ აი ამ ინფორმაციაში. Გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგრჩეთ ხოლმე ასეთი საჯარო გაშლები. Და ზოგჯერ პირდაპირი ჩართვებიც. Თვარი გავიწორო. Ეს. დავიწყოთ. 8 პოზიცია, 8 შეკითხვა. პირველი შეკითხვა. პირველი შეკითხვა ასეთია. Ადამიანი, რომელთანაც შეხება გაქვთ ოჯახში. Ნახოთ. Როგორ ხედავს ტარო ამ ადამიანს თქვენს მიმართ? Ადამიანი, რომელთანაც შეხება გაქვთ ოჯახში ყოველდღიურად. Მათი ჩანაფიქრი, მათი გულწრფელობა, ხო? Ნახოთ. Ნახოთ. Პირველი. მეორე. Მეორე ადამიანი, რომელსაც მეზობლად ხედავთ ყოველდღე. მეზობლად ყავთ, კარის მეზობელიან და შეიძლება ეზოში რო ჩამოდიხართ. აი. ხოიცით ხო არიან ესეთი მეზობლები, რომ თვალს გაგაყოლებენ, გამოგაყოლებენ. აი ესეთი მეზობელი. როგორ ხედავს აი ამ ადამიანს? მესამე ადამიანი, რომელთანაც ერთად ზიხართ სამუშაოზე. ნახოთ. Ანუ თანამშრომელი. Რომელიც იქცევს თქვენს ყურადღებას, ну რაღაცნაირად, აი რაღაცნაირად, რაღაცნაირი შეგრძნება გაქვთ, იცით, ამ პიროვნების მიმართ. Ну, ნახოთ, აბა შევხედოთ ერთი. მეოთხე. ადამიანი, რომელთანაც სასიყვარულო ურთიერთობაში ხართ. ეს არის მეოთხე. მეხუთე. ადამიანი, რომელსაც გულს უხსნით. ესაუბრებით თქვენზე. მეხუთე. მეექვსე ადამიანი, რომელიც ფიქრობს, რომ თქვენი ერთი წამით ადამიანი, რომელზედაც ფიქრობთ, რომ თქვენი კეთილის მსურველია. აბა ნახოთ ერთი, როგორ ხედავს ამ ადამიანს, ნამდვილად კეთილის მსურველია? აბა ნახოთ. ესე. მეშვიდე ადამიანი, რომელიც გონიათ, რომ თქვენი მტერია. შეიძლება სულაც არ იყოს მტერი. Და მერვე რჩევა ტაროსგან. აი ეს. აი ეს. 8 პოზიციად. დავიწყოთ ხო? ადამიანი, რომელთანაც შეხება გაქვთ ოჯახში, ანუ ოჯახის წევრზეა საუბარი. პირველი. ოჯახში. Акамовита самқаро. Аван ყოფს ხომ არ უვლით ოჯახში. Საყვარელი ადამიანი ხომ არ გყავთ ჩაწოლილი, ხომ არ უვლით მას. Იმიტომ რომ ნახეთ როგორი სიტუაცია. Амовита самқаро და амовита ემოციური გარღვევა. ეს ორივე ერთად არის ავადმყოფობა. Ესე იგი, ეს პირველი შეკითხვა არის ადამიანი, რომელთანაც შეხება გაქვთ ოჯახში ყოველდღიურად. Შეიძლება სხვა ოჯახის წევრებიც იყვნენ, მაგრამ ძირითადად ვსაუბრობთ აი მნიშვნელოვანი შეხება ვისთანაც გაქვთ, გესმით? Აი საყურადღებო შეხება. მეორე ადამიანი, რომელიც მეზობლად ყავთ. აბა ნახოთ ერთი, როგორ ხედავს ამ ადამიანს დღეს მეზობლობაში. ეს მეზობლობაში ამ ადამიანს უყვარს დარიგება, თვალიერება და დაკვირვება. სხვადასხვა არ ჩანს სუდი. არ არის სუდი. მაგრამ ცოტა კი უყვარს რაღაცა ცხვირის ჩაყოფა, მაგრამ სუდი არ არის. მოკლედ ოჯახის გამომძიებელი, როგორც საერთოდ მეზობლები არიან, ოჯახის გამომძიებლები. მესამე ადამიანი, რომელთანაც ერთად ზიხართ სამუშაოზე. აბა ნახოთ ერთი, როგორ ხედავს ამ ადამიანს. ადამიანი, რომელთანაც ერთად ზიხართ სამუშაოზე.
Moson hart. Vigat spirovne baromis, cu nitari da interesebuli. Samu șauze, sam sahurși. Gărthevis raindia movita. Sau bari, ezegi, ezgașla e heba calbatone, stamavic, da sa scrisi metqua. Dar ozgașla calbatone visuis. Nu, ziri tada, certot calbatone visuisli. Calbatone visuisli. Doro, mama gatsebi, ufru, nagle batarien da interesebulebi. Rogorc heda. Ho, calbatone po, atkven, ezegi, ez miram denișe, ketqua, mesame. Adamenii romeltanac ertat zihart samushaoze, samsakhurshi. Ai ez pironeba. Ez pironeba aris da interesebuli tkvenit. Meotxe. Akve chavegitkhot am pironebaze, kargit chavegitkhot modit am pironebaze. Magram me vifikre sva taroti khomar chavegitkho metki. Sva taroti chavegitkhobi. Ai magalitat 78 anda Ara, să mă duc la metic aristare. Ai ese. Ai ese adamieni. Sam sa hurtan da gavșirebit. Sam sa hurtirum gverdit gizit. Da, șilba gverdit argezet. Magram șeheba gagut. Abam na hoterti. Rak ari gaix neba. Tkvens urtir tobași. Ra urtir tobais. Rami martulebit midis. Na hotaba. Rami martulebit midis. Ეს თანამშრომლობა, ეს ნაცნობობა, ეს ახლობლობა. Რა მიმართულებით მიდის? Აქ ჩანს ათიანის კვერთხები. Ათიანის კვერთხები, ეს არის თქვენი მცდელობა. Თუ მისი მცდელობა. Არა. Აქ უფრო ქალია. Აქ თქვენ ხართ. Თქვენი მცდელობა ჩანს აქ. Თქვენი მცდელობა ჩანს, რომ ეს პიროვნება თქვენგან არ გავიდეს. Მაგრამ იმდენად დიდი ai ერთი წამით ტუზის კვერთხები წამოვიდა ტუზის კვერთხები რაღაცა ისეთი ნახეთ ტუზის კვერთხები ამოვიდა რაღაც ახალი პერიოდი იწყება თითქოს ახალი აი რაღაც ახალი ურთიერთობა ახალი ნაცნობობა შეიძლება წლების მანძილზე იყავით ერთად თვეების მანძილზე თქვენ და თქვენი ეს თანამშრომელი მაგრამ აი ეხლა აღმოაჩინეთ ერთმანეთი გესმით ეხლა აღმოაჩინეთ ეხლა გაგიჩნდათ აი ესეთი გრძნობები. Აი ეს არის ზუსტად აი ეს აღმოჩენა. Ტუზების კვერთხები. Ტუზის კვერთხია ეს. Ну ძალიან დიდი, ну რაღაც საინტერესო პერიოდს გადიხართ ამ პიროვნებასთან და ვნახოთ ერთი როგორ განვითარდება ეს ურთიერთობა. Თქვენ ხართ წამყვანი ამ ურთიერთობაში, როგორც იმპერატორი ქალი ისე ჩანხართ და სასურველი ქალი ამისთვის, ამ კაცისთვის, ძალიან სასურველი ქალი და ვნახოთ აბა გაგრძელება სერიოზულად. Seriozul, dragă, საქმე să rom იქება თქვენ ორჯოფობთ. Ვერ გადაგიწყვეტიათ, ვერ წყვეტათ, გადადგათ თუ არა ნაბიჯი. Მოკლედ, ეს ძალიან ისეთ შორს მივყავართ ჩვენ ამაზე, ჩვენ არ ვსაუბრობთ ახლა. Პირადს აკითხებზე ჩვენ ვსაუბრობთ ზოგადად, როგორ ხედავს არო იმ ადამიანებს, ვინც თქვენ გვერდით არიან. Ხო, შემდეგ. Მეოთხე. Adamieni romeltanac sasequarulo urtiertoba gakvt. Eseti tkvis igivia. Ai nakhet. Adamieni romeltanac sasequarulo urtiertoba gakvt. Es aris samsakhureobrivi romani. Ai es arkani adasturebs ai amas. Tsina shegitkhvis savaraudo gagrzeleba, ase vtkvat, rom tkven khart samsakhureobrivi romanshi. Ak ari finansebi. Შეიძლება ეს ადამიანი იყოს ხელმძღვანელი თქვენი, ან შეიძლება სულ შეიძლება თქვენი იყოს ხელმძღვანელი, მოკლედ ფინანსები ტრიალებს, ახაზე გარიგება, საუბარი და ასე შემდეგ. Შემდეგ, აბა რას მოიტანს აი საუბრები და ეს ურთიერთობა. Ესე იგი, ეს მე რამდენი შეკითხვა მეოთხე, ხო? Ადამიანი რომელთანაც სასიყვარულო ურთიერთობა გაქვთ. Რამდენად მიზანშეწონილი, აი ესე. Randenat mizanshetsonilia a eseti urtiertoba tkvens samsakhurshi samushaoze nakhot. Am adamias araperi ar gamostis sagats ai nakhet aqedil karebs uroti ase vtkvat amtros mara ara rato chaketili gakt guli ragatsa mis mimart guls ar ukhsnit guls rato chemokargo ra khteba aba mis mimart tkveni grznoba nakhot. Am adamias, გრძნობები აქვს თქვენს მიმართ, მას გონია რომ მიაღწევს.
Minda gitkhat rom zalyan kargi variantia es da tqila ubralot ar ukhsnit guls mas. Amas shekhedet monetebis mephe imaleba ai amis ukan. Monetebis mephe chemokarko, es ari shesanishnavi katsi, shesanishnavi mamakatsia. Sheileba ekhla veramchnevt, magram daojakhebis shemdeg mikhvdebit, darzmundebit. Ekhla itsit ra aris zalyan iset ganzkhadebas vaketeb. Rom მოგიწოდებთ რომ აი დაოჯახდით და მერე გამოჩნდება ხო რაღაცა ესე მაგრამ თქვენ თვითონ შეხედეთ გაიცანით ეს ადამიანი სანამ დაოჯახდებით გაიცანით იმიტომ რომ აი ეს პიროვნება არ არის დასაკარგი მაგას გეუნებით ხო შემდეგ მე ეს მე რამდენია მე შვიდე ადამიანი რომელიც გონიათ რომ თქვენი ტერია ნახოთ ადამიანი რომელიც გონიათ რომ თქვენი მტერია აქ ამოდის ეს პიროვნება იასეთნაირად რომელიც ნანობს რაღაცა სინანულშია თქვენთან მიმართებაში თავის ნაბიჯებს თავის საქციელს და დაგამახსოვრათ თავი როგორც მტერი აბა ნახოთ შევხედოთ ერთი ამ პიროვნებასთან ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა თუ არის Eridet, ce mă cargo. Ara. Zalian, carg sa că te-ai trăit, când distanția că tu am pirovne pasta, nimic tu ramo videze de situația. Aese. Tunța, vid odirom, e spirovne pasta sinanulșia. Magram cu gvianie. Sinanulșia, când am dat și revit nanus, raceps. Șemdec, merve, Ara ragatsebi gamovtovi ak megoni. Mesame, meotxe, mekhute. Adamiani romelsats guls okhsnit. Ki batono, adamiani romelsats guls okhsnit, chesanishnavi megobaria, chesanishnavi adamiania. Ai. Shegizliat endot. Mekhse. Adamiani romels pikropsom tkveni ketilis msurvelia. Ara, uprosurat, adamieni, romelzedats pikropt, tkven. Tkven pikropt, rom tkveni ketilis msurvelia, nahot, aber rogor adastvorebs amas. Ki batono, tkveni ketilis msurvelia da tkveni, mi ar vici, sheileba iqo deda. Imito ro es iseti informatsia amovida, rom qvelas ar sheileba khasiatebdes, ai es survili da kondes es survili adamianis mimart. Tkveni bedniereba enatreba da unda am adamians, rom iqo tkven bednieri. Ეს სავარაუდოდ არის დედა თქვენი რომელსაც ყველაზე მეტად უნდა შვილის კარგად ყოფნა და ბედნიერება და მერვე დაგვჭა მერვე რჩევა ტაროსგან იცით ნომრები ამერია და იმიტომ მეხუთე მეშვიდე და ესე გამოვიდა ესენი წასაკითხები მქონდა ეს მეხუთე და აი მეშვიდე და მეექვსე დამრჩა წასაკითხი და იმიტომ ბოლოში წავიკითხე Merve, ეს არის რჩევა ტაროსგან. Რჩევა ტაროსგან და ერთგვარი გამოწვევაც. Გამოწვევა ძალიან კარგი არკანები ამოგივიდათ, მინდა გითხრათ, ამას შეხედეთ. Ამოვიდა ეტლი. Ეს არის ჩქარობს რაღაცა, ტრანსპორტია, გესმით? Ტრანსპორტი. ჩქარობს რაღაც თქვენკენ, მოდის. მოდის, აი ძალიან ისეთი საზეიმო განწყობით მოდის, გესმით? თქვენკენ. რაღაც კარგი ამბავი მოდის თქვენკენ, ჩემო კარგებო. Da, თქვენ უნდა იყოთ ამისთვის მზად. Თქვენი შემართებით, თქვენი პოზიტივით. Თქვენ იმსახურებთ ამას. Თქვენი კეთილის მსურველი ადამიანებს დახმარებით. Დიახ, მეგობრებშიც გიმართლებთ. Დედაშიც გიმართლებთ, მშობელშიც. Მეზობელშიც კი გიმართლებთ. Მეზობელიც არ არის ცუდი. Უფრო უარცხვერი ჩაყოფა, მაგრამ ბოროტი არ არის და აი ესეთი როგორ გითხრათ, სერის მაყურებელი არ არის, არა. Უფრო ერთობა, აი რაღაც კარგად ერთობა, ბოროტულად არა. Და კიდევ აი ეს ადამიანი, რომელიც ნანობს სინანულშია, რომ თქვენ ოდესღაც რაღაცა ცუდი გაგიკეთათ. აი ესეც კი ნანობს, გესმით? Იმდენად კარგი ხართ თქვენ პიროვნულად, რომ ადამიანები თქვენს მიმართ, ესე იგი თქვენ რასაც ასხივებთ, აი იმას ღებულობთ ადამიანებისგანაც, გესმით? Აი ესეთ, ესეა. Სამყარო ესეთი პრინციპით მუშაობს. Რასაც ვასხივებთ, იმას ღებულობთ.
თქვენ ასხივებთ სიყვარულს, სითბოს, მეგობრობას, თანაგრძნობას, მიტევებას და აი ეს ადამიანიც იმიტომ ნანობს, ეთქობა, ახსოვს თქვენი აი ეს ხასიათები, გესმით? ეს ახსოვს და ნანობს რაღაცას. Კარგით, აი ესეთი ინფორმაცია ამოვიდა თქვენთვის. Ეხლა აქ შემიძლია მე ამოვგრიფო, ნუ ისეთი კარგი არკანები. Აი ვარსკვლავ ცვენაა პირდაპირ ისეთმა კარგმა არკანებმა მოიყარა თავი. Ნახეთ. Შეხედეთ. Როგორი არკანები ამოვიდა თქვენთვის და საუბარი გქონდა რაზე? Აი ამაზე. Როგორ ხედავს ტარო იმ ადამიანებს, რომლებიც თქვენს გვერდით არიან? Მათი ჩანაფიქრი, მათი გულწრფელობა, ხო? Აი ესეთია. Ადამიანები მეზობლიდან დაწყებული, მეგობრით დამთავრებული და თუ როგორია მეთქვა, დედით დაწყებული და მეგობრით დამთავრებული და მეზობლით დამთავრებული ყველანი არიან ძალიან კეთილად და თბილად განწყობილი თქვენს მიმართ. Აი ესე. Დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად, დიდი მადლობა რომ მიყურეთ და მისმინეთ. Თქვენ იმყოფებოდით ტაროს არხზე, მე და თქვენ. Გამოხატეთ თქვენი შეხედულება, დალაიქეთ, მოიწონეთ, ეს პირდაპირი არა. Საჯარო გაშლა, რომელიც გაიშალა თქვენთვის. Ცოტათ გავერთეთ, გადავაყოლეთ გული. Ვიღაცებზე რეზონირდებოდა, ვიღაცების ცხოვრებას მიესადაგებოდა ახლა ეს ინფორმაცია და ალბათ არწმუნებული ვარ იტყოდით, რომ სულ ჩემზეა, აი რაღაცა ესე. Კი ბატონო. Მოკლედ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად იგივე თემაზე ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ 5599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით, თქვენ შეკითხებით მიიღებთ პასუხებს. Აი ასე გვეხმარება ტარო ჩვენ ყოველდღიურ ცხოვრებაში. როგორ მოვიქცეთ, რანაირად მოვიქცეთ, რანაბიჯები გადავდგათ, ვის ვენდოთ და ვის არ ვენდოთ და ასე შემდეგ. შეგიძლიათ დამირეკოთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში. Ნახეთ, რამდენი აპლიკაციები გვეხმარება, რომ ვიკონტაქტოთ, ხო? Დიდი მადლობა ჩემო კარგებო, ვისაც გამოწერილი გაქვთ ტაროს არხი, ვინც ახლა იწერთ, ვინც ხართ ჩემი სტუმრები. Დიდი მადლობა ყველას თქვენ. Მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და მშვიდობიანი და ბედნიერი დღეები ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.